ადმინისტრაციულად ამერიკის ხმის ჟურნალისტი უნდა შემოგვიერთდეს და ორი და სიტყვით ვიტყვი რის შესახებ ვისაუბრებთ. საქართველოს ეროვნული უშრობის საბჭო არსებული ფორმატით უკვე აღარ ფუნქციონირებს. პარლამენტის თავმჯდომარე საბჭოს კონსტიტუციურ სიმახინჯესაც უწოდეს. საბჭოს მდივანი დავით რაქიაშვილი კი ფიქრობს, რომ მის გარეშე ეროვნული, კონკრეტულად რომ მის გარეშე ეროვნული უსაფრთხოების არქიტექტურას დაასუსტებს ამ ინსტიტუტის არარსებობა, ან თუნდაც მისი თქვა ფუნქციების შესუსტება და უფრო დეტალურად ეკა მაღალდაძე გვესაუბრებს ამ ამ ყველაფრის შესახებ. ეკა, სანამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა გასაშემოდებლად. როგორც ვთქვით, დავით რაქიაშვილი იმყოფებოდა ვაშინგტონში, რა იყო საქართველოს უშიშროების საბჭოს მდივნის ვიზიტის მიზანი, სამუშაო თემა და რაზე გააკეთა მან თავარი აქცენტები. ნამდვილად, დავით რაქიაშვილი ადმინისტრაციის უფროს გიორგი აბაშიშვილთან ერთად იმყოფებოდა ვაშინგტონში და მას საკმაოდ ატვირთული დღის წესრიგი ჰქონდა. როგორც მან ჩვენთან ინტერვიუში აღნიშნა, რამდენიმე სხვადასხვა მიმართულებით გამართა შეხვედრები და დისკუსიები, რომელშიც მან მონაწილეობა მიიღო. პირველი და რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ასე ვთქვათ, იყო საქართველოს ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის უსაფრთხოების ჯგუფის შეხვედრები, სადაც განიხილეს სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხი, იქნება ეს ნატოში ინტეგრაცია, ოკუპირებული ტერიტორიების პრობლემები თუ სხვა. ასევე დავით რაქიაშვილს და აბაშიშვილს ჰქონდათ შეხვედრები სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან, აღმასრულებელი ხელისუფლების ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან და ჰქონდათ ძალიან საინტერესო შეხვედრები და დისკუსიები ასევე აკადემიური სექტორის წარმომადგენლებთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც მუშაობენ უსაფრთხოების საკითხებზე და რომლებსაც აქვთ გასაზიარებელი ნამდვილად სათქმელი ქართველი პარტნიორების. ძიახ, ეკა, საინტერესო როგორ შეაფასა დავით რაქიაშვილმა თავად უშიშროების საბჭოს მუშაობის ბოლო რამდენიმე წელი და რა აღნიშნა მან, რა ძირითადი ნაბიჯები და პოზიტიური ნაბიჯები გადაიდგა და თქვათ რისი გაკეთება ვერ მოხერხდა ამ წლების განმავლობაში? კი, დავით რაქიაშვილმა ნამდვილად აღნიშნა, რომ ეს ორი წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი მისთვის და რომ სევდიანია მისთვის ბოლო ინტერვიუების მიცემა ამ ამპლუაში. თუმცა მან თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ორი წლის განმავლობაში უსაფრთხოების ეგრეთ წოდებული თემის ჩამოყალიბება, ის თვლის, რომ მისი ხელმძღვანელობით საბჭომ მოახერხა იმ ადამიანების გაერთიანება, შემოკრება, რომლებსაც ყოფილი ხელისუფლების თუ ამჟამინდელი ხელისუფლების პირობებში სხვადასხვა საინტერესო სხვადასხვა მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით თანამდებობა ეკავათ, ან აქვთ სხვადასხვა გამოცდილება, კავშირები, კონტაქტები და ასე შემდეგ. ის ფიქრობს, რომ აი ამ თემის გაერთიანება და სხვადასხვა სტრატეგიული დისკუსიის თუ სხვადასხვა ფორმატში ჩართვა, როგორც კერძო, ისე არასამთავრობო სექტორის და სხვადასხვა სპეციალისტის, იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. თუმცა ცხადია, მოვკითხე, რომ ეს ორი წელი იყო განსაკუთრებით დატვირთული და ისეთი ხშირად კონფლიქტური სიტუაციების საგანიც და მან თქვა, რომ ძალიან წუხს, რომ ეს ორი წელი პრაქტიკულად გაატარეს ამ ინსტიტუციის გადარჩენისა და შენარჩუნებისთვის ბრძოლაში და არ მიეცათ შესაძლებლობა კიდევ უფრო მეტი გაეკეთებინათ. ეკა, უშიშროების საბჭოს მდივანი აუცილებლად ისაუბრებდა რუსული ოკუპაციის შესახებ და იმ საფრთხეების შესახებ, რომელიც დღესაც შეინიშნება რუსეთის მხრიდან. საინტერესოა მისი პოზიცია როგორი იყო, როგორ აფასებდა ის იმ ნაბიჯებს, რომელიც ამ წლების განმავლობაში გადაიდგა. ცხადია, ჩვენ ვისაუბრეთ რუსეთის საფრთხეზე, როგორც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე საქართველოს უსაფრთხოების მიმართულებით და სწორედ უშიშროების ეროვნული საბჭოს კონტექსტში. დავით რაქიაშვილმა აღნიშნა, რომ ისეთ ვითარებაში, როდესაც რუსეთისგან მომდინარე საფრთხეები, იქნება ეს ფიზიკური საფრთხე, იქნება ეს სხვადასხვა ჰიბრიდული საფრთხე, დეზინფორმაცია, პროპაგანდა თუ ასე შემდეგ, იმდენად ცვალებადია, იმდენად მრავალფეროვანია და იმდენად უწყვეტია, რომ ამას სჭირდება გამუდმებული სისტემატური შეფასება, მსჯელობა, დისკუსია და სხვადასხვა გადაწყვეტილების მიღება ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს სტრატეგია, როგორი უნდა იყოს, თქვათ, კონკრეტული ნაბიჯები და ასე შემდეგ. და სწორედ ამიტომ მან თქვა, რომ ცხადია, საქართველოს ხელისუფლება არ აკლებს ძალისხმევას იმას, რომ რუსეთის ოკუპაცია იყოს აღიარებული როგორც მნიშვნელოვანი პრობლემა და გავუმკლავდეთ ამ პრობლემას, მაგრამ ამავე დროს, მისი თქმით, ძალიან ცოტა დრო იხარჯება ესეთ სტრატეგიულ გადაწყვეტილებებზე, სტრატეგიულ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებზე, ფიქრზე, როგორც მან თქვა, და მისი ასევე თქმით, არ არის პოლიტიკური რევანშის დრო, არ არის პერსონებზე ფიქრის დრო და საჭიროა, რომ სტრატეგიულად მიბუდკეთ ოკუპაციის საკითხი. დიახ, ეკა, ასევე საინტერესოა ისიც, რომ როდესაც არსებობს კომუნიკაციის პრობლემა, არსებობს თუ რაღაც კონსენსუსის და გადაწყვეტილების მიღებისას საერთო შეჯრებული აზრის გამოტანა, მე საუბარი მაქვს პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარის, მთავრობის თავმჯდომარის ურთიერთობას გულისხმობ. აი ამ შემთხვევაში
რამდენად ახერხებდა კი საბჭო იმ ფუნქციების და მოვალეობების შესრულებას, რაც რეალურად მას აქვს და ვთქვათ, რა შედეგებზე გავალოთ სამომავლოდ, თუ კი არ მოხდება კონკრეტული ვთქვათ მიზნების დასახვა და ვთქვათ საერთო კოორდინაციის გაწევა ერთმანეთთან. ნამდვილად, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ჩემი ყველაზე მთავარი შეკითხვაც, თუ კი მაინც პოლიტიკური ნება იყო საჭირო იმისთვის, რომ საბჭოს შეესრულებინა თავისი ფუნქცია და თუ მართლაც ამდენი დისკუსიის კამათის საგანი ხდებოდა და სურვილის არარსებობის შემთხვევაში ძნელი იყო მას შეესრულებინა ეს ფუნქცია, მაშინ რა საჭირო იყო მაშინ მისი ასეთი ფორმით არსებობა. დავით რაქუეშვილმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ საბჭოს ცხადია შესაძლოა რეფორმირება, თუმცა ის რომ საბჭო უნდა იყოს ერთიანი საბჭო თუ რა ფორმითაც ეს იარსებებს, უნდა არსებობდეს ერთი ორგანიზაცია, რომელიც სტრატეგიულ დოკუმენტების შემუშავებაზე, კოორდინირებაზე, უწყებათა შორის კოორდინაციაზე და ასე შემდეგ იქნება პასუხისმგებელი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი ასევე თქმით თვითონ ის ვალდებულება, რომ კონსტიტუცია ავალდებულებს ამ მხარეებს ხელისუფლების სხვადასხვა შტოს წარმომადგენლებს, ლიდერებს და გადაწყვეტილების მიმღებიერებს, რომ შეიკრიბონ, მიაღწიონ კონსენსუსს და მიიღონ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების გამჭვირვალე და თათბირის შედეგად, ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და რა ფორმითაც არ უნდა განაგრძოს ამ საბჭომ არსებობა, აუცილებელია, რომ ეს ფუნქცია იყოს შენარჩუნებული მის. ეგა ბოლოს აუცილებლად უნდა კითხოთ ბატონი დავითის შეფასებით, როგორია ამერიკის როლი საქართველოს უსაფრთხო ხობის უზრუნველყოფაში ამ წლების განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში როგორი იყო ეს როლი? ჩვენ ამაზეც ვისაუბრეთ ნამდვილად და სწორედ იგივე თუნდაც რუსეთის კონტექსტში და სხვა საფრთხეების კონტექსტში, იქნება ეს გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლა თუ ასე შემდეგ, დავით რაქუეშვილმა აღნიშნა, რომ ამერიკის როლი, ლიდერობა, როგორც მსოფლიო ლიდერობა და როგორც დახმარება საქართველოსთვის, როგორც სტრატეგიული პარტნიორისთვის არის ეგზისტენციალურად მნიშვნელოვანი, ეს ფრაზა გამოიყენა მან, ანუ სასიცოცხლოდ საარსებოდ მნიშვნელოვანი. მისი თქმით, თუ კი ამერიკა არ შეასრულებს იმ როლს, ან შეწყვეტს ერთ დღესაც იმ როლის შესრულებას, რაც მას აქვს ევროპის კონტინენტზე, ის შესაძლოა ჩაანაცვლოს ძალიან სხვა ძლიერმა ძალამ და მსოფლიო წესრიგი ნამდვილად არ იქნება ისეთი, როგორიც იყო და პატარა ქვეყნებს, როგორიც მაგალითად საქართველოა, არ ექნებათ ისეთივე უფლებები და თავისუფლებები, როგორიც ახლა აქვს. ეგეკა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი სტუმარი იყო ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმის ჟურნალისტი, რომელთან ერთად ჩვენ საუბრობდით საქართველოს ეროვნული უშიშროების საბჭოს გამოწვევების შესახებ და კონკრეტულად კი დავით რაქიაშვილის საბჭოს თავმჯდომარის ესე ვთქვათ ვიზიტის შესახებ ვაშინგტონში.